იყო. Შინდისის ტრაგედიიდან დღეს ზუსტად 11 წელი გავიდა. 2008 წლის 11 აგვისტოს მეორე ქვეითი ბრიგადის 20-ეული რუსეთის 53 არმიის პირისპირ აღმოჩნდა. უთანასწორ ბრძოლას სულ 17 ქართველი გმირი შეეწირა. მათი სულების მოსახსენებლად დილიდან გმირთა მემორიალთან ახლა დაგებულ ტაძარში საგანგებო წირვალოცვა აღავლინა მეუფე ანდრია. საღვთო მსახურობას თავდაცვის მინისტრი და დაღუპულ მეომართა ოჯახის წევრები, მათი თანამებრძოლები დაესწრნენ. ბრძოლა შინდისთან აგვისტოს ომის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ეპიზოდი იყო. რუსეთის არმიის ასეულის წინაშე მარტო აღმოჩენილმა დაჭრილმა ქართველმა მებრძოლებმა ტყვედ ჩაბარება სიკვდილი არჩიეს და ერთადერთი შემორჩენილი ყუმბარით თავი აიფეთქეს. სამშობლოს თავგანწირვის, თავდადების შთამბეჭდავი ეპიზოდი და ჩვენ არამხოლოდ მათი მოგონებით წარსული უნდა უკდავყოთ, არამედ მომავალზე უნდა ავიღოთ ასევე პასუხისმგებლობა. მშვიდობიანი გზით მტკიცეთ, გავაგრძელებთ დეოკუპაციის პოლიტიკას ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენამდე. მეომრებს ამ მოვლენას ვიხსენებთ, საერთოდ ეს 2008 წლის მოვლენები აგვისტოს თვეში ყოველთვის გვახსენებს თავს და ცოცხალია საქართველოს უახლესი ისტორია. უნდა გააკეთოს მისი ანალიზი, დაიდოს სამართლიანი შეფასებები და უკვე ამის შემდგომ შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ ჩვენს მომავალზე. ჩემი სამაყოთის შვილი, რომელიც პატარა ბავშვი იყო, ჯერდინე ახლა ვაჟკაცი იქნება, სამშობლოს თავშეწირული. მიუხედავად იმისა, ყველა უშლიდით, არ გვინდოდა რომ დარჩენილი იყოს, მაგრამ ჩვენი არ გეკონა გამოიპარა სახლიდან და ისე წამოვიდა ბაიც. თუკი საქართველოს ეშველება რამე ამ ბიჭებით და ამასთან ერთად სხვა დაღუპულების ერთად ალალი ყოფილიყო საქართველოს ეს უგმირი შვილები და უპულები.